სპეციალისტები მერვე ფინალის ყველაზე მოულოდნელ წყვილად შვედეთს და შვეიცარიას მიიჩნევენ. სკანდინავიელებმა პირველი სენსაცია ჯერ კიდევ შესარჩევ ეტაპზე მოახდინეს, როდესაც მუნდიალს მიღმა იტალიის ნაკრები დატოვეს. ახლა კი ჯგუფიდან, რომელშიც მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი თამაშობდა, შვედები პირველი ადგილით გავიდნენ. შვეიცარიასთან მატჩის წინ შვედები სკანდინავიური სულის გამოჩენას აპირებენ, თუმცა გულშემატკივრებს აფრთხილებენ, რომ განსაკუთრებელი მოლოდინი არ უნდა ჰქონდეთ. Wir wissen, dass die Schweiz über einen langen Zeitraum. Schön wissodit rom Schweizaria ukve didi khania zalian zlierats tamashobs da soret isini arian favoritebi. Amitom chven shansebs gansakutrebulat ar ganvikhilobt, magram chven zustad visit ris kharzets miwaghziet am etapamde. Es ari zlieri datsva da sitamame shetevashi. Bitte für das Spiel und wir werden sie auf Schweizaria jgupidan meore adgilit gavida sadats kholot erti matchi moigo, tumtsa amastanave Schweizarielebs ukve zedizet 25 tamashi ar tsaugiat. Amastanave Schweiz არიას მსოფლიო ჩემპიონატების პლეი-ოფში შვედებისგან განსხვავებით 80 წელი არ მოუგიათ. შვეიცარიელებს დღეს ნაკრების ლიდერი და კაპიტანი შტეფან ლიხშტაინერიც არ ეყოლებათ, რომელმაც წინა მატჩში მეორე გაფრთხილება მიიღო.